მოგესალმებით TIAGE-ზე, ტანმოვარჯიშე და ტელეწამყვანი ქეთი ხატიაშვილი და დავით კაჭარავა ერთად ხშირად ჩნდებიან და დასვენების ან მოგზაურობის კადრებს გამომწარებს ხშირად უზიარებენ. ამჯერად ტანმოვარჯიშე მეორე შვილის მოლოდინშია. Პირველი ქორწინებისას ინერციას მიუყევი სტერეოტიპულად, გავთხოვდი და რა თქმა უნდა შვილი გავაჩინე, ახლა სულ სხვანაირად არის, ეს პატარა დიდი ხნის ნანატრი ბავშვია, ამბობდა ქეთი ჟურნალ ოქეისთან საუბარში. დავით კაჭარავა წარსულში დაქორწინებული იყო ანკა დუნდუაზე, რომელსაც რამდენიმე წლის წინ დაშორდა. წყვილს ერთი ვაჟი ჰყავს, რომელსაც დავითი ბევრ დროს უთმობს. მეუღლესთან დაშორების შემდეგ კაჭარავას ცხოვრებაში ქეთი ხატიაშვილი გამოჩნდა. მათ ერთმანეთი ერთ-ერთ სპორტულ ცენტრში გადაღებაზე გაიცნეს, სადაც ორივე მწვრთნელად მუშაობდა. ამჯერად ქეთი ხატიაშვილი ინსტაგრამზე ახალ ფოტოებს აქვეყნებს, რომელსაც დიდი გამოხმაურება მოჰყვა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.